რა არის კონსერვატიული ძალა? კონსერვატიული ძალა არის ნებისმიერი ძალა, რომლის მიერ შესრულებული მუშაობა არის მხოლოდ და მხოლოდ დამოკიდებული საწყის და საბოლოო მდებარეობებზე. ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ის, რაც განსაზღვრავს თუ რა მუშაობა შეასრულა ამ ძალამ. ანუ ნებისმიერი ტრაექტორიით რომ გავატარო მე სხეული ამ ძალით, თუ საწყისი და საბოლოო მდებარეობები არის ერთი და იგივე, მაშინ მუშაობა იქნება ერთი და იგივე. ამას უწოდებთ კონსერვატიულ ძალას. მაგალითად, რომ ავიღოთ 5 კილოგრამიანი მასა, რომელზეც მოქმედებს გრავიტაციული ძალა, იმოქმედებს 59 ნიუტონით და 6 მეტრით ჩამოიწია ამ სხეულმა გრავიტაციული ძალის მოქმედების შედეგად, შესრულებული მუშაობა იქნება დადებითი 294 ჯოული. ახლა, მოდი წარმოვიდგინოთ, რომ ჩამოვიდა ეს სხეული ქვემოთ, მერე ისევ ავიდა ზემოთ და მერე ისევ ჩამოვიდა ქვემოთ. აი, ახლა როგორი იქნება მაშინ შესრულებული მუშაობა? ნუ, ქვემოთ ჩამოსვლისას ვნახეთ, რომ 294 ჯოულ მუშაობას ასრულებს გრავიტაცია. ზემოთ ასვლისას გრავიტაციის ძალა არის ქვემოთ მიმართული და გადაადგილება ზემოთ, ანუ საპირისპირო მიმართულებები აქვს. ამიტომ უარყოფითი 294 ჯოული მუშაობა შესრულდება გრავიტაციის მიერ და შემდეგ ისევ ქვემოთ ჩამოსვლისას დადებითი 294 ჯოული მუშაობა. თუ ამ მუშაობებს შევკრებთ, ნახავთ, რომ ჯამური მუშაობა არის დადებითი 294 ჯოული. ზუსტად ისე, როგორც წეღან გამოვთვალეთ. ესე იგი, მიუხედავად იმისა, თუ რა ტრაექტორიას გავატარებ, მაინც საწყისი და საბოლოო მდებარეობები თუ შევინარჩუნე, მაშინ შენარჩუნდება შესრულებული მუშაობაც. ანუ მხოლოდ საწყისი და საბოლოო პოზიციები, ანუ მდებარეობები განსაზღვრავს კონსერვატიული ძალებისთვის შესრულებულ მუშაობას. ნებისმიერი ტრაექტორიით რომ ვატარო, თუ მოვედი პირველიდან მეორე მდებარეობაში ისევ და ეს მდებარეობები იგივეა, მაშინ შესრულებული მუშაობაც იქნება ზუსტად იგივე და გრავიტაციაც სწორედ არის ასეთი ძალა, ანუ კონსერვატიული ძალა. კიდევ ერთი კარგი მაგალითი კონსერვატიული ძალის არის ზამბარის დრეკადობის ძალა, რომელიც აღიძრება, როცა სხეულს გადავხრით წონასწორობის მდებარეობიდან. საწყისი მდებარეობა და საბოლოო მდებარეობა არის მხოლოდ და მხოლოდ ის რაღაცები, რაც განსაზღვრავს ამ შემთხვევაში შესრულებულ მუშაობას. კონსერვატიული ძალები ინახავენ მექანიკურ ენერგიას, ხოლო არაკონსერვატიული ძალები არ ინახავენ მექანიკურ ენერგიას. ეხლა ეს რას ნიშნავს? მექანიკური ენერგია არის კინეტიკური ენერგია, პოტენციური გრავიტაციული ენერგია, იგივე ზამბარის პოტენციური ენერგია და ასე შემდეგ. აი, რომ ავიღოთ მაგალითად სხეული, მაგიდაზე დავდოთ და A-დან B წერტილამდე გავამოძრავთ. ამ შემთხვევაში ხახუნის ძალა შეასრულებს უარყოფით მუშაობას, თერმულ ენერგიაში გადავა ეს შესრულებული მუშაობა და წინ და უკან თუ ვამოძრავე ამ წერტილებს შორის ეს სხეული, უბრალოდ მეტ და მეტ უარყოფით მუშაობას შეასრულებს ხახუნის ძალა, მეტ თერმულ ენერგიას მოგცემს და რადგან ხახუნი არ არის რეალურად კონსერვატიული ძალა, ის არ ინახავს მექანიკურ ენერგიას. მისი შესრულებული მუშაობა დამოკიდებული არის ტრაექტორიაზე. ასევე ჰაერის წინააღმდეგობის ძალაც არის არაკონსერვატიული ძალა, არც ის ინახავს მექანიკურ ენერგიას. ასევე გამოსადეგი არის ის, რომ თუ გვაქვს კონსერვატიული ძალა, შეგვიძლია განვმარტოთ მისთვის პოტენციალური ენერგია, ანუ პოტენციური ენერგია ამ კონსერვატიული ძალის. და ხახუნისთვის მაგალითად, რომელიც არაკონსერვატიულია, ეს არ შეგვიძლია. ეხლა ამაში რა იგულისხმება? აი, მაგალითად, რომ ავიღე რაღაც სიმძიმე და ავწიე ზემოთ გრავიტაციული ძალის საპირისპიროდ, მას პოტენციური ენერგია გააჩნია და შემდეგ ეს ენერგია შეიძლება ისევ დაბრუნდეს კინეტიკურ ენერგიაში, ხო? გადადის გადმოდის ეს ენერგიები ერთმანეთში. ანალოგიურად რომ ავიღო მაგალითად ზამბარა და სიმძიმე დავამაგრო მასზე, თუ შევკუმშე ზამბარა, მასში პოტენციური ენერგია ჩავდე და შემდეგ ის გაიშლება და გადაიყვანს ისევ ენერგიას კინეტიკურ ენერგიაში. და ეს ყველაფერი არ შემიძლია გავაკეთო მაგალითად ისევ ხახუნთან დაკავშირებით. თუ ვამოძრავე მაგალითად წინ და უკან სხეული, ვახახუნე რაღაცას, მაგ თერმულ ენერგიას ვეღარ დავიბრუნებ, იმიტომ რომ უბრალოდ გაიფანტა ეს მექანიკური ენერგია თერმულ ენერგიაში.